აბა ვნახოთ მეგობრებო, თუ რისი მეშინია ყველაზე ძალიან. ჩორნა დრა. ქართულად რა ქვია? შავი, რა, არ ვიცი. მართლა არ ვიცი ქართულად რა ქვია, მაგრამ მართლა მეშინია, იმიტომ რომ აზზე არავინ არ არის დღემდე რა ხდება შიგ. აი ამის მე მგონი ყველაზე შინია იქ თითი, ან ტანსაცმლის ნაწილაკი რო ჩაგივიდეს, იქ რო შეძვრეს, მერე შეგჭამს მთლიანად, ამიტომ კი ამის მეშინია ძალიან. სპაგეტის არ მეშინია. ზვიგენების კი, თუმცა ჩვენთან ზვიგენები არ არსებობენ. ფუტკრებისაც მეშინია, მაგრამ აი ვაი და რაღაც არ ხვდები კი. ქეინს რა არის? ყავა? ყავა არის თუ კოკა-კოლა? არა, მაინც არ მეშინია. აი გველების მეშინია კი, მეოთხეზე ძალიან. ქვიშის არ მეშინია, თუმცა აი იქ თამაშის მეშინია, იმიტომ რომ ზემოთ რო გაყრიან ხოლმე და მერე რო ავიწყდები და ვეღარ გპოულობენ, ნუ რა თქმა უნდა საშიშია. ცხელი ზეთის, ცხელი კარაქის და ეგეთი რაღაცების, ნუ კი ძალიან. და აი აქ DVD-ის ეგეთი რაღაცები თითქმის უკვე აღარ არსებობს, ამიტომ no, no and no. მე მგონი ძალიან საყვარელი იყო და საინტერესო თუ გინდა შემდეგი ნაწილი 500 ლაიქი და გადავალ აუცილებლად ლაიქი, კომენტარი და გამიზიარე. აბა შენც.